Chveni show. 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 Sagamob shudobisa gvirpaso megobreba mogeselnoba chveni show da misi zamqvari Gia Baghashvili. Ეს ჩვენი პირველი გადაცემა საზაფხულო შესვენების შემდეგ გილოცავთ ყველას ახალი სატელევიზიო სეზონის დაწყებას და რაც თავარია ჩვენი შოუს შემოქმედებით ჯგუფის ყველა მონაწილის სახელით კიდევ ერთხელ ნება მიბოძეთ უღრმესი მადლობა მოგახსენოთ გასულ სეზონში თქვენი ერთგულებისა და მხარდაჭერისთვის რაც ჩვენთვის ძალზე ძვირფასი და მნიშვნელოვანია დიდი მადლობა როგორც დიდი შოთა ბრძანებს უფალმა ჩვენ კაცთა მოგცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერითაო და ასე მგონია პირდაპირ საქართველოს გულისხმობს თავისი ულამაზესი და სრულიად განსხვავებული კუთხეებით თითა და ბარით ზღვითა და ტყით და რა თქმა უნდა პირველ რიგში იქ დასახლებული ერთი მეორეზე საინტერესო და კოლორიტული ადამიანებით სხვათაშორის ეს ნაირფეროვა და კოლორიტულობა ყველაზე თვალსაჩინოდ აისახება ხოლმე იუმორისტულ ისტორიებსა და სხარტულებში და სწორედ ამას ეძღვნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა რომლის სტუმრებიც იქნებიან საქართველოს ორი ულამაზესი კუთხის იმერეთისა და კახეთის წარმომადგენლები ყველასათვის კარგად ცნობილი პიროვნებები ბატონები გიორგი გაბუნია ჯიმი აბესაძე ხვიჩა მაღლაკელიძე მერაბ სამყურაშვილი მურმან შათირიშვილი და რა თქმა უნდა გუნდი კახეთიდან ბატონები გეგე სულხანიშვილი ბესო ბერულაშვილი და თოროსტომაშვილი და გიგი გილიგაშვილი ობზანდის მეგობრებო სალამით გერმანულობა და მარჯო ბა ახლები როგორ გიმეთ შემოვედი ხო ახერხეი მერელი ხომ პირცხვათ შემოვედი აი მოგესალმებით შემო მეგობრებო გამარჯობა მოგვენატრა ხავრობა მოგვენატრა გილოცავთ სეზონის გახსნას რა თქმა უნდა კეთილი აზი გააგზელებ თქვენ იმერულა მოგესალმებით მეგობრებო აი ამ თამაში მე ნომინალურად კახურ გუნდში მოვიაზრების ხადია თუმცა ორ გუნდად ჩვენი სტუმრების წარდგენა არამს და არამს არ ნიშნავს რომ მათ შორის რაიმე შეჯიბრი ან დაპირისპირება გვექნება პირიქით ჩვენ ყველა ერთად ვეცდებით მივეხმაროთ ერთმანეთს იუმორში იქნება ეს თუ სიმღერაში ვინაიდან რომელი კუთხეს არ უნდა იყოს ის სისხლხორცეულად ჩვენია და ერთნაირად გვეზურფასება რადგან გვაერთიანებს გვათფობს გვალამაზებს შვებას იმეცსა და ხალის გვაძლევს ა ასე არ არის ბატონო გურბა გაგახარებთ მერტი აბა ჩემო ხვიჩა მოდი შენგან დავიწყებ პირველად ხარ ჩვენ შოუში იმერელი სტუმრის რანგში ახლა მითხარი შენ როგორ წარმოშობით ვანელმა კაცმა იხარ ბათუმელი მაგრამ ვანია ბატონო მაღლაკელიძეების თუზე და ძირიდა ახლა მითხარი შენთვის იმერული ხასიათი აი რაში ჩანს და როგორ ჩანს ყველაზე უკეთ მუსიკა იქნება ეს იუმორი თუ სხვა ესე რომ დაიწყე იმერელიო და მერვანელიო და მეთქინდი და ახლა თქვას ბათუმელი თორე აღარ ჩამესულება ხოლა ბათუმში დავიბადე მამით იმერელი დედით გურული ევარიცის ბებიით მეგრელი უფ აბიჯო მიტო ხარ ჩამოყალიბებული ადამიანი განგებამ ისიც კი ქნა მე რო 23 წლის წინ თბილისში გადმოვედი ცხოვრობდი ბათუმის ქუჩაზე და შუქის ფულს ვიხდიდი ვანის ქუჩაზე ხო არამც და არსაიდან არამც და იმერული ხასიათი ჩემოგია ახლა გიტარით ვარ მოსული და რო არ გაისროლოს ამ გიტარა ყველაზე მეტად ხო მუსიკაში ვლინდება ახლა მე მუსიკაში 120 მიცირდება გიტარად ჭაბასმას ხაჭაპურის და ქაბაბის და რა ხალხელში მიგავია გაჩვენება ახლა მე შენ რაფერია იმერული გიტარა იმერულ ხვიჩასთან ერთად ვერ იდე და თორე აკიმისთან ამბავი დატრიალდება რაც მარი ხვიჩა ესე და არ გამარდეს მაგრამ ყველაზე არის ხო შენ ბიჭი იცი იქეთ თუ რა და მიზიანდე მიყვარს მა და მიყვარს ჭამა კეთქობა თენდება თუ გამდება შემწვარი და მოხრაგული სიზმარში ცმელანდება წვადები და ჯახოხები ძემი შოთის პუნები ხიზი ლავალავუნ შხერები ყვირის სავსე ჯურები ამდენ ჭამას ამდენ სამას ვახ როგორ გაუძელი მეშინია ჩემო ხვიჩა არ გაგისხდეს მუცელი აი კრარი გადაგამოწახი აი მესმის აი ესმის ზღორება
ერთი კიდევ ჭამო. ჩემი ღიბი. ჩემი ღიბი ზონება. სვათები და ჩახობები. ველი სოთის ბუმბები. ასეთია იმერული ტემპის სიმღერა ჩამასვლა. Да, ски. Да. Аба, чемо, Георги, ахла შენთან გადმოდივარ, ასე თქვა, იუმორისტულ ალავერს და გადმოვინაცვლებ ქუთაისში და ჩემს უყვარლეს ხალხთან. კი ბატონო. პირველ რიგში, კიდევ ერთხელ მიხარია რომ დღეს აქ ვართ თქვენთან, რა თქმა უნდა. გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას და გადმოდა. წინა სეზონი ხო ძალიან წარმატებული იყო, ეგ ვიცით და იმაზე მეტად უფრო წარმატებული ყოფილიყო კიდე. გორმესო ასევე. დაიხარეთ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ქუთაისში მოხდა ესეთი ამბავი რომ გარდაიცვალა მეზობელი. ხანში შესული მამაკაცი იყო 90-ს გადაცილებული და ხოდანო ახლა მთელი უბანი შეწუხდა. ხა ხო მიიტანა ყველამ გულთან და ფაციფუცობს ხალხი ზოგირაზე მიდის, ზოგირაზე, ზოგირაზე, ზოგირაზე და თავი კაცი ყავთ დანიშნული. თავი კაცი. კაი კაცია, ცოტა ეს დალევა უყვარს ბევრი. აი, ბევრი. ცოტა ძალიან. ცოტა ძალიან. ხო, ეგეც ამბავია. ხო, კაი კაცი. ხო და ამას სანდეს თავი კაცობა. ეს ცხონებული ვინც გარდაიცვალა, პატარა კაცი იყო ესეთ ჩია კაცი და ხო, მომცრო, ხო, ჩადაცენა. ლომებია თურმე აგური რო, ესე იგი ეს თავქვეშ უნდა ამოუდონ ეს აგური, თოთა თავი წამოუწიონ და ახლა ყველა ფაციფუჩია კაცო იქ ეძებენ ახლა აბა ის იმაზე ის თევზი ის ლობიო ის ქელეხი თამე ღინო და ამ თავი კაცს უთხრეს რო, სადაო თავი კაცი ახლა და ასე დამჯდარი ეს თავი კაცი. მას კარგადა ეს ახლა. ყველაფერი არაფერი არ აქვს დაალაგებული, მარა კარგადა და მიადგენ და იო აგური გვჭირდებაო, სასწრაფოდო გავარდი ახლა და აგური მოიტანეო და ის ამოხედა და არა, კაი მკვდარი. ეგონა რომ დასამატებელი იყო, ბოლომდე არ იყო მკვდარი ეგონა. აცო არა, კაი მკვდარი, თუნდაც. კაი კაი მკვდარი და თავი აქ წამოსაჭრელი. სულ სხვა განცა იყვანა პირდაპირ. მეგობრის мама არის. ძალიან კარგი კაცია, კაცო ეხ ქვიყურებს დარწმუნებული ვარ, მაგრამ ხანდახან უყვარს აი გაბუქება. გაბუქება. რაღაცებს იტყუება ხოლმე. ოღონდ კეთილ ტყუილებს ამბობს რა. აი ნადირობა შეყარება მაგ. ხო, ა? ნადირობა. ნადირობა წეღო, აი ეგ ამბობია რა. აი, ვინო დავლიე 27 ლიტრი რო ამბობს არა და 2 ლიტრი აქ დალევ. ამ ესეთი ამბავია და მოდის თურმე სახში და იძახის ახლა იქ რომ ესე იგიო, უშინო ლატარიის ბილეთიო ვიყიდეო რა და 6000 ლარი მევიგებ. ლატარიაში 6000 ლარი, არსად არა 6000 ლარი, ცოტა მარა ლატარიაში 17-ზე 6000 ლარი რა. მაგრამ რა გინდაო ბიჭო? ეს ბილეთიო შემივარდაო კარადის ქვეშ, რაც. ეს 6000 ლარი ამ ბილეთია შემომეყარა გულზეო. მერეო შედალოცილო იქ გამოწია ის კარადა, კარადას რა გამოწევს თუ ჩემი ძმა ხარ ეს კარადა მათეუნია. 6000 ლარი თუ გაგოწევს. მოკლედ ეს რაღაცა 17-18 წლის ასაკში, უბრალოდ აი 18-19 წლის ასაკში ამ ჩვენ მეგობარს, ჩემი და ჯიმის მეგობარს, ქონდა ესეთი გატაცება, რომ ესე იგი, ხო ყველას გვყავს ეხა, ხო, 18-19 წლის ბიჭები რო ვიყავით რაღაცა ესეთი თინეიჯერობის ასაკში, ხო, შეყვარებული და აბა გოგოსთან ერთად წავალ იქ რაღაცა კაფეში, რმაში, რესტორანში, რაღაც დისკოტეკაზე ამბავი და ამას ქონდა ესეთი ის, რომ შედარებით უფროს ქალბატონებთან ასაკით უფრო სიამოვნებდა ეს მიმოწერა და რაღაცა ეს ფლირტი და მიყურე მე არ ვიცნობ ასეს არა ის ხოდა წერს თუმე ესეც ფეისბუქზე ესეც ერთ კაბას გამა რა მარჯობა როგორ ახალ რაღაცა და იქიდანაც ეხა პასუხები მოდის და ეს ზამ ფლირტავს ახლა 18 წლისაა და ეხა უფროს ქალბატონს წერს რაღაცა და თავს იწონებს და პასუხი მოდის იქიდან რომ შენო არ იქნები ცუდი ბიჭი. ეს ქალბატონი წა. დაწინაურდა ხო? დაწინაურდა, გასო ეს, ხო და. ახლა კი ეს სიამოვნა გააგზელა ეს ფლირტი, მაგრამ ხო, მაგრამ რა იციო, კაი ბიჭი რო ვიქნებიო და იქიდან. мама შენი შვილი ცუდი და ვაიქნები. კლასელი იყო მომის. мама შენი შვილი ცუდი და ვაიქნები. ახლა მაგრამ ახლა იორგის და ჯიმის დაშორება გამორიცხულა. შეიძლება ერთმან უქნა. შესაბამისად ჯიმიკო შემოსვლა არის, მაგრამ შემოსული ხარ უკვე ჩათვალე და
გავაგრძელოთ ჩვენთან. უცებ მივაყოლებ იმას გავახსნა და ჩვენი კიდე საერთო მეგობარი სუფრასთან ვარ და გამევიდა მამამის. აუ ჯავოვიჩო მე მეუნე ქუთაისში ხდება გუგუნავას. გამედო ესა აუ ჯავოვიჩო ადამე მართ აბიჯო მადრიდის რეალს უშინო. ერთი კუთხურით მეტი რო შეეძოდებია სადღაც ერთი 20000 ლარამდე ვიგებდი. აუ რა მოხსლია მე ვთქარ ბიძია რო მომეგო ბიძია 130 ლარს არ გაჩუქებ და ხან თქვენ მომა ფაინჩერმანი და არმაზი ჩემი მეგობარია ჩემი მეგობარი მისაყვალესი გიდონება სცენარისტი ვის სახეს დაგვარს რა დასამალი აგერ აგერა ჩვენ გვერდი ბექა სულაძე და კაფეში შევიდა კაფეში მანამდე რომ შედიოდა ამ კაფეში ხან კარტოფილს უკვეთავდა ხან წვადი თუ ახალი და ეხა რომ შევიდა უკან კეფი დაგწნობს რომ ერთი ხუთი გოგო ახლავს როსტიკ უკან ეგრე აი ჯე მაგრამ აი წვადი და ლიმონადი გერა საფილოს წვენი ამასე ხოდა გახუხული ტოსტის პური ამასე და ამ გოგოზე თან ესე შვება თქოს და ვიცახე იქალს გეგო უგვერდა გე რა უდავაცო ვიცახე ეს ყველაფერ და ბექამ აიღეს და ვისქალე და ბექა მივაწერო ჩვენი საერთო მეგობარია ჩემი ნათლი მირონი ჩემი შვილის ნათლია დათო ხარაბაძე დინამოს ექიმი იცი შენ ჰო ეპითეტი აღარ გიგო ე არა რითაც გაიცნო რითაც გაიცნო ხალხმა არ ვთქვათ ეგ ბიჭერი გაცნო ჩემი მეგობარი და მაგის შვილი ბაკურიანში ყავდა ბავშვი გაშვებული რა ბანაკში და ირაკლი ჩამოვიდეს ბავშვი არის მეორე კლასში. ხო და мама დათო მეუბნებოდა თამის საკითხი დააყენა სახლში და ცა мама დინამოში ხო ხარ შენ? ფეხბურთელი და გამოვიდე მეკარეო. და მეკარე. აო, აიზ მე. ცა მეკარე ვარ мамо, იქ საბუთები მიტანათ არის. გამიკეთე მეკარე ვარო, იქ ხახა ჩემპიონატი ჩატარდა ბაკურიანში და მეკარე ვიყავი და მეორე ადგილზე გავედიო. მეკარეებშიო. პირველზე ვინც გევიდაო? იმასო ნოიერს უზახოდენ, მეტყვი რომ ნინიკუ ერქვა სწორის სახე. ნინიკუ. ნოიერს ნინიკუ ერქვა სახე. ეხა ჩემოძებო, აქ ყავს საოცარი ადამიანი, ბატონი მურმან შათელიშვილი, რომელსაც განსაკუთრებული მადლობა და უთხარომ გამობრძანდა საგანგებო დღევანდელ გაცნობაში მონაწილეობის მისაღებად. ბატონო მომა, თქვენ უამრავი ისტორია გქონდა, მაგრამ ჩემი უსაყვარლესი არის ერთი, რომელიც ქუთაისის კოლორის და ღირსეულ ადამიანს, რომელიც სახელი შემორჩა თაობებს. ბატონო ოთარ სულაბერიძეს, იგივე მეუბას. ეძღვნება და აი ეს ისტორია მინდა გაიხსენოთ, თორსა ცოტა შეუძლოთ შეიქნა ბატონი ოთარი. ოთარი სულაბერიძე იყო გამორჩეული კაცი ქუთაისში. ნაომარი კაცი და კალათბურთელი და კარგი სპორტსმენი და მაგრამ ულამაზესი კაცი. ცოლი არ გადა, შვილი არ ყავდა. მე მამა გარდაეცვალა, დედა გარდაეცვალა ისე და მარტო კაცი იყო. და ერთხელ შეუძლოთ რომ შეიქმნა. სოსო ხარაბაძე თუ გაგეგონი. იდევე თუ ცნობილი და კოლორიტული ფოტოა. სოსო ხარაბაძემ წამოიყვანა სახლში თავისთან. და მეუყვანა ხა და დედა ყავს და ცოლი სახლში სოსოს და აი დივანზე დააწვინეს ოთარი ლამაზად თაკეთ იგი დრამე. და უთხრა რომ სოსომ რომ ეხლა მე წავალო. რაღაცა წამლებს მოვიდანო ამისთვის და მიმიხედეთ ამასო რამე საჭმელი ამისას. როგობოდიოდა გარეთ მეზობელი ყავდა სოსოს. იქვე გვერდზე кайგაცი იყო ერთი ელექტროინჟინერი იყო კაცი და გრიშაო დაუზახამა. ტელევიზორი აქვს ჩართული იმას ბოლო ხმამდე. ხოდა მეობაო შეუძლოთ მაგერო ჩემთან წევსო და ცოტა დაუწიო ხმას არ შეაწუხოსო ხმა ორმო. აიო, იმასაც ვთქვა. მეუბავათო, ამის გამორთოთლად ეს ტელევიზორი. წამოვიდა გარხა, სოსო რა გამოვიდა, გარი ვიფიქრე, ხა რა იცამალი მოუხდება ახლა მეუბას. ჩვენ ماشي მუშაობდით გოგის ვაინძებს რესტორანს რო ეძახდნენ იქ. ჩამოვიდა იქა და აბა ბიჭო, წამოიწამოთ სულ ახლა წამოგვანა ხუთი კაცი გასული და თავი ინსტრუმენტებით იმგენი თავი. მოგვიყვანა სახლში. ჩამოვედ სახლში ახლა მეუბა წებს იმაზე დივანზე იქით პორმალელია გაშლილი ლამაზად სოსო დადგა იქ თამადად და ეს ხუთივე ასე ვზივართ ჩვენ წავიდა ახლა დღესდღეობით იგი წვამს ჩვენ წვამთ დიდი სკეიპი დილამდე უკრავს ერთი ამბავი
ესა საინტერესო დილას ი გრიშას უთქია. ბჭო ამ შობაზე მე ტელევიზორი რა ზუზე გამომაჩი. ელი გამე ზუზუნი მოდო. არ დამაძინენ ტელეფონზე. ეი ჩემ ტელეფონი რა შეშა. ესე რაღაცა. ვერაფრით გაუშვებ შანს ხელიდან რომ აქ იყოს ბატონი მურმანი ნამდვილი ოსტატი ქუთაისური სიმღერის და ბწკინვალე მსოდნეა არაერთი მივიწყებული ვერსიისა თუ საკუთარი ვარიანტის ასე ვთქვათ შემქმნელი და ერთი პოპური ჩემო მეგობრებო მოდი აქვე შევასრულოთ ა გიო ქუთაისურ სტილში მოდი პოპური ერთად დავაჟღეროთ თუ გავწდები დიდი სიამოვნება აბავცადოთ იმერლებს კახელმა გაგუკეთოს აკომპანი კი ბატონო დიდი სიამოვნება ორასლეობით გავაკეთე ორასლეობით კი ბატონო კი ბატონო აბა გიტარას თუ დიდი არა მე ჩემეძო გაძო აკომპანი მე მერე გააკეთე მიყვარს ქუთაისი და თბილისის ქუჩა იმიტომ რომ იქვე ცხოვრობს ჩემი თმა ხუჭუჭა იმიტომ რომ იქვე ცხოვრობს ჩემი თმა ხუჭუჭა აღარ მიყვარს ქუთაისი არც თბილისის ქუჩა იმიტომ რომ გამითხოვდა ჩემი თმა ხუჭუჭა იმიტომ რომ გამითხოვდა ჩემი თმა ხუჭუჭა ზეცა აიმღორა ქალის გულივი მალე წამოვა წვიმადა თქეში ზემო იმერელა ზნაურივი მიგვანცება ბილიკი თქეში ზემო იმერელა ზნაურივი მიგვანცება ბილიკი თქეში აქ მიყვარდა ერთი გოგო არიბნებდა განგებ ღილებს იქნებ ეხლა აკვან სურცეს თვალ ბრიალა შვილი შვილებს იქნებ ეხლა აკვან სურცეს თვალ ბრიალა შვილი შვილებს მეთქვა არ მეთქვა ჩემს გულში დარდმა იდავა იომა დღას რომ იმდენი უმღერე რა დაგიშავა რიონევა დღას რომ იმდენი უმღერე რა დაგიშავა რიონევა მადლობა. კიდევ ერთხელ ბატონო მურმა პირველ რიგში თქვენ. ახლა მოდი გადმოვინაცვლოთ კახელების ფლანგზე. შემობეს. მაინც შენ დაიწყე, ჰა? უპირველეს ყოვლისა, მინდა მოვეფერო რა ჩემს იმერეც, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა ქუთაისში მოს გატარებული, მამიდა შვილები მყავს ძალიან ბევრი. მეფერები აქედან სიყვარულები და ზოგადად აი ძალიან მჭიდრო ურთიერთობა მქონდა ხოლმე ყოველთვის იმერეთთან და განსაკუთრებული სიმჭიდროვე აისახა აი სტუდენტობის დროს, როდესაც დავიწყეთ ეგრეთ წოდებული კავენების თამაში. კი ბატონო.
ხოდა ხა კავენი ქუთაის ყავდა გუნდი იყო ნუ რაღაცა სასაული ჯერ შარახვეტიები მერე პიკასოს ბიჭები და აი ყოველთვის ყველაზე რთული რაღაც ხო იცი უხერხული მეტოქე იყო ხოლმე ეს ქუთაისის გუნდი რა იმიტომ რომ გამოვიდოდა სულ არაფერი ქონდა ეგი სიმონა კანე რაღაცა აკარი ები აყვანილი იყო მთელი დარბაზი მთელი დარბაზი იგრეოდა კარგი ნამათამ ბაიქრო ვამარ სასაული ატმოსფერო იყო ხოლმე რა და არ დამავიწყდება ერთხელ აი ეს ნიჭიერი ბიჭები პიკასოს ბიჭები ყავდა ჩვენ მოწეული იუმორინაში და სცენაზე გასვლის წინ შემთხვევით რა მე ხო აი მაგარი ისა ვარ რა და შემთხვევით ფეხი დავაბიჭე რა გასვლის წინ და დაესვარა ფეხსაცმელი და არ და უკვე აცხადებენ რა და ვაიმე მე ვთხარი რაღაცა შარვალზე გაიჭია ხო და დახედა არა უშავს ბესოი ახლა მეორესაც დაადგინა ხალხ ზავაცკოიებონა ყვარი გენიოსი ყვარი აკაშარი ის გაბუნი არის ხო იცი ეს გაბუნი არის ხო ხო და გაბუს დავაბიჭე ასრო ფილათი ყავი ასრო ფილათი კიდე გაიცა და მოშორები მე რა იყო იცი ჩატარდა ქუთაისში ფესტივალი რაღაცა ეს კავეშკები მოკლედ ჩავედით ყველა იქა და ჩვენები რა ჩამოვიდრე კაცო რაღაცა შემოხეული მიხეული მოხეული რაღაცა რა გჭირდა მაშინა ისეთი პერიოდი არის რომ ქართულად ვილაპარაკო და ჰაერ თქლები ქვია იმას რაღაცა ვერტები ხო და რაღაცა და ელფანდურა იმას ვიოლინო ელფანდურა და აი ეს ტენდენცია არის რა წარმოიდგინე და იგიოშ მოდიან ეს კავენშიკები ჩვენები რა და შემოფლეთილი რაღაცა ერთად მაგარი ფინგალი ადევს თვალზე და რა ხდება და იგიო ბაღის კიდეზე რა მაიდამაიც რა რომ მოვიდნენ და რაღაცა იქა იქ თურმე ამ ძველი ბიჭების შეკრება არის რაღაცა მაიდამაიც იმას უთხრეს რომ ვისაო ჩვენო MSK-ს სათამაშოდ ჩამოვიდნენ ხიელთან საზნეთო გული MSK-ს სათამაშო და იმად გაუგია სეკა და ეხლა შენ თამაშ მიცხადები ახლა მიზი არა მოკლე სებაში რა სეკარი სეკა აწლები შემოფლეთილე არა MSK არ კიდო აჩერდება აჩერდება სეკაო არა აი წარმოიდგინეთ რა ეხლა მარტო ქუთაისში თუ მოხდება ისეთი ამბავი ეხ წეღარ გაბო მკასვენებაზე მოყვა რაღაც აგურიო და ძალიან ვიწრო კორპუსები არის რა ეს ძველი ქუთაისში ძველი კორპუსები არის ძალიან ვიწრო და მიცვალებული ჩამოყავ თურმე რა ჩამოყავ და ვეღარ ტრიალდებია რა ვეღარ ატრიალებია მიცვალებულს და მე იცავ და ვიღაც ის კარებზე ზარი დარეკეს რა და გააღო იმან კარი და მე საქალბატონო პატარა გავსორდებ და მას შემიდა და მიცვალებული შეასვენეს კარში და ხო შეასვენეს და გაიტანეს გავასორდა ო და მოკლედ აი ესეთი სიყვარული ცავს ეხლა ეგრა რა შეიძლება ყოველი ორ კახეთს კახეთს ცხოვრავ თქვათ რამე და ძალიან მომწონს ეს ამბავი მოკლედ კახეთში დაიდგა ოტელო თელმ სოფლიოში არის ოტელოს ბუმი რაღაცა შექსპირიადა და კახეთში დაიდგა ოტელო და ბოლო სცენა უკვე სანამ დაახრჩობს ოტელო დეზდემონას დეზდემონა ეს ემალირებული ორი წყლიცავზე ვედროთი შემოდის წარმოიდგინე აი ეს შემოდის დადგავს და ოტელო აღჩობს დაიხურა ფარდა დაიგრა დარბაზი მოკლედ რაღაცა ტაში ეს აიცა რამე და მთელი თეატრალები იქ არიან ეს კრიტიკოსები რა და ამ რეჟისორს ეუბნებიან აი საფინალო სცენაში დეზდემონა რო შემოვიდა ვაი საიდან ესეთი ორიგინალური გადაწყვეტა და ახლებური დრამატურგიული ინტერპრეტაცია საიდანო ე კახელს ვაი თუ საკაცები ციკლები არ გაუგია რა და რეჟისორი და რას ალაპარაკობ გენაცვალეო შექსპირს ეგრე უწერია დეზდემონა შემოდის ვედრებითო მე რა შუაშია უწერია გაზრდა ახლა ჩემ ბესოსგან მინდა გადავიდე ალავერც ჩემს გვერდით ნუ უსაყვარლეს ადამიანთან ბატონ გეგე სულხანიშვილი ჩემო გეგე ჩვენ ნამდვილი დიდოსტატი მზანდები კახური იუმორისა და მოდი შენებული ვერსია შემოგვაშველეს ხარტულებისა.
მი ხამოდის ბირჟაზე დაბოღმილი. დაბოღმილი. დაბოღმილია და მაგაცები რა იყო რა, ბიჭო, სულაც არის ჩემი საქმე. რა იყო? ბიჭო, ერთი მეზობელ სოფელში ერთი ქალი ყავს საყვარელი და ჟუჟუნა ქვიანო რა და ეწყობა არის უკვე იმენი ხანია ისაცავაცო რომ ღამე თურმე უხა სიზმარში ჟუჟუნა ჟუჟუნას გავიძახიო. მეგრევა ოჯახიო, მეგრევა აი არის არაებს აღარ მიგონებ. მაგაცება, კაი მაგარი ჩიგისრეო. და გასწავლით რა, რას ვასწავლით, რას ვასწავლით. აიღეო. კატის კრუტი მიიყვანე და ჟუჟუნა დაარქვიო. თან მოეფერები და ჟუჟუნა ღამე იძახი კლა კრუს ეფერებიო. თქვენ გაიხარეთო მოკლედ აქეი ბაყველა სამი თვე სიწყნარე. ერთი 4 თვე გავიდა მოდის დაბოღმილი. რა იყო რა მოგივიდაო? სულაც არის ჩემისა. რა ღია საქმეოდა? მარომ ლეპი მაიყვანა და უშაგი დაარქვა. შენდა ოჯახი. მიხას მოუგდა ცოლი. მარო, გადაეცვა და დაიჭირა, როგორც ეკატრებოდა ერთი წელიწადი, არაფერი სახში, შავები ეცვა, როგორც დავიდა ეს წელი და მაგაცები ებენებენ, ბიჭო, მიხაო, არც იგებს მოხუცი ხარო, კაცო. ცოდე ხარ მარტო, დარეცხვა გინდაო საჭმი, რაღაცა დასუფთა და დაგინდა და აი მანიო, სორი, ერთ წელი ხო იგულობებ რა. დაფიქრდა და კიო, მაგრამ აი ხა მე, მე მაგისავი არა მაქო რა. ბიჭო, შენო თუ თანახმახარო. შენ თუ თანახმახარო, ჩვენ გავაკეთეთ მაგ საქმეს, შენ თუ თანახმახარო. თანახმავარო და რო გადიოდე ოჯახი და დაუძახე, მაიცა, მაიცაო. თუ მაინც უნდა მამიძებნო საცოლეო. იქნებო ასტმიანი ნახოთ. ასტმიანი. რატო და? ბიჭო, მაროსო ასტმა ქონდაო და იმდენი წამლიდი გრჩება ის. ეგრა მოგიწები ნაღდაბავს. ქუთაისში მოხდა. აჰა. მეგობარი მოფრინავს ქუთაისში ხო იცი? ძალიან ისეთი. ცოტა იაფია და ყველა ის მოფრინავს. კი, კი. და საფრაგეთ მოფრინავს და ახვიცი და ვიცი რომ ღამის 3 საათზე 4 საათზე ჩამ. ქუთაისს არ გავდივარ, გამოდივარ, რომ დრო გავიდე და ახლა. დრო გავიყვანო, თან მომიდა და ტუალეტ შევე. შევარ ახლა. ის ვართან მარტო ვარ გონია და შემოვიდა ქალბატონი რომელიც ალაგებს და სუკავს. ნუ აი არ არის არერიდება, არა ის ყველა დააკაკნოს. არა, შემოვიდა ჩვენ. ეხები ას. დააღო კუიში რაღაცა. კუპე შეღა შევიდა და დაიწყო გინება. ნუ არ შეიძლება ეს რა ჯიშის ხალხი ვარ ქართველები, არ მიყვარს ის უფთავე, ეწყობა ჩასალეს ხიყვა. აი ეს მოკლედ ის წერიგებს იმართებს. აღარ შემილია რაღაცა და ეხლა შევწუხდი რა, ქალბატონებს კი. რო გამოვიდა და ქალბატონებს კი იქნებ სამსახური შეიცვალოს მეც კი რა. შემოხედა ვერაო, ავიაციას ვერ უღალატ. აი სამსახურია, ავიაცია. ავიაცია. ერა, ავიაცია. ეგო მეგობრებო, განსაკუთრებულად მინდა მოვეფერო იმ ადამიანს, რომელიც დღეს პირველად არის ჩვენ შოუში სტუმრად. ეს არის ნიჭიერი კაცი, გიგი გილიგაშვილი. არა გეუბნები, ახლა ქიშვარდაი. შენ გეძლევა სიტყვა, ქიშვარდაი. ეხლა კიდევ კარგი ნებართ ფავიზე, კაცო, სადაც რა საუყვები სახელებო ვერ ვასახელებ ხოლმე. ხოდა ამისგან ნებართ თომა ქაღებული ზაქრო ყვა ერთი ქიზიხში ნანობაშვილი. ერთ სამი კაცის ხელა არის რა 200 კილო. ეგეთ შემთხვევა აქვს რომ ეს ადინაცეტი უნდა ვთქვა 011 ადინაცეტი უხდება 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 წინა სავარძელი ამოღებული აქვს და უკანა სავარძელზე სიგრე მიყავ ემანქანა მხრალია თანა და უკანა ფანჯრიდან აქვს ხელი გადმოყოფილი გააჩერა პატრულმა გადმოდი მანქანა ვერ გადმოვალ ძლიუდავ ჯექაიქო ვერ გადმოვალ ეგრე შეარყეს მხრალია და მიუტანა რა ის ალკო ტესტი და აბაო თუ შეიძლებაო ჩაბერე თუ რაღაც რა უნდა ჩაუბერო ბიჭო ეხლა აკარაკი არ გამხადო აი ეგრე ხომე რო ბრაზდება ეხლა აკარაკი არავინ არ გამხადო არ ვიციო როგორ უნდა ჩაუბერო ბიჭო რა უნდა ჩაუბერო არა არ ვიცი ეს თავს იგიჟებს კაცო სანთელი ხო ჩაგიქვრიაო ეგრე უნდა გააკეთო და ზაქრო და
Შენად ქვამზე მოტრიალებაზე გამახსენდა რა. Ერთ ძალიან ლამაზი ქალი ყანდა კაცო კახეთში. ხო და პარტიოსან წესირი ქალი კი იყო, მაგრამ რაღაცა ხშირად აქ თხოვდებოდა ხოლმე რა და პარტიოსანი კი იყო, მაგრამ ხშირად აქ თხოვდებოდა ხოლმე და თანეს ქმრები ეხოცებოდა კაცო ეს. რაღაც არ უმართლებდა რა და ეხლა რა ხდება, პირველი ქმარი რო დაეღუპა ამან თქვა მე ვაუცილებლად ჩემი ქრმი გვერდი თუნა დავიმარხო შანსი არ არისო და ხვა რო დაარგა თავი სურათიც მიახატა რა გვერდზე რო მერეო მე ვიღამ ამ ხედამსო და მიხატული იქონდესო იქ ჩემი სურათიო და რო დავიმარხე მარტო თარიღ მიაწერენო თუ გათხოვდა მეორეთ რა და მე მეორე ქმარი ხო მოუკვდა და ეხლა იქ ხوار დაიმარხება და ახალი ქვა დაარგა მეორე ქმარი და იქაც თავი სურათი მიახატა რა ხო და ე მოგლე სოფლი სასაფლაო არის გავსებული ამ ქალის სურათი ყველა მე ფოტოზე ეკალია ხატია კაცო რა ხოლა თანამ სახელი გვარი არ სტარის ლატო ეს ქალი ვიღაცა კაცი გვერდზე ეს ქალი ვიღაცა გვერდზე ეს ქალი ძმამ დაუძახ მორდი აქაო რა უკვე 60 გადაცდენილია ეკალი კაცო ხოლა კარგი ხოლა სირცხვილიაო ბიჭო ქვეყანა მიცნობსო რაღაცაო აგე ეს კაცი რა განთქმული კოლორიტი კაცი იყო რაღაცა ის აქეთ იქით ხალხი პარტივს ამცემსო ხო ეხლა მაგარეტევა შენი სურათების საცაფლოს რამდენჯერ რა უნდა გაითხოვდე კარგი ხალო აღარაკმარაო კაცო აღარაკმარაო და უი მე ელგუჯო ეს ხალიო უნდა ჩემი ბრალი არ არის ხო იცი რომ მამი ტაცაო 60 გადაცდენილი გათხოვდა ჩემი ბრალი არ არის მამი ტაცაო ო მოგიტაცა დედი შენი სამ სამელნე პარტაზე დაგჭა რაღაც რო შენ სამელნე პარტაზე დაგჭა მარა მარა მე ჩემი საყვარელი ანეკდოტია ესეც რა მიხოვრე გამს პაციენტს რომ ავაო ეხლა ვგენა ცვალეო რა ორი ამბავი მაქო ცუდიო და უფრო ცუდიო ხო და რომლით დაიწყო და რა ცუდით დაიწყეო კაცო ამან ცუდი ის არისო რომ თქვენი ანალიზების პასუხები მივიღეთო და სამი დღის სიცოცხლე დაგჭარ რა ეი კაცი გაგიჟდა კაცო. თუ მაგაზე ცუდი რაღა უნდა მითხრაო. გუშინ წინ უნდა დემერე რა და სულ გამოვშტერდი მაგით. სულ გამოვშტერდი ამა მიوار იდრეს უწევდა იგი. კაცი ჩვენ ვერ მოძღია. ბოლო დღე. მოკლედ პირველად კი ხარ ჩემო გიგი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში უკარასკელო. არა, ნერვები შენო, ნერვები შევიდა ვერიურა. ახლა დათო როსტოვაშვილი აქ იყოს და კახური იუმორის ფეირვერკი არ დაატრიალოს გამორიცხულია. აბა დავით, ენთან ვარ თალავებს. ახლა ყველა მიცის რომ დედი თიმერელი ვარ, ნუ ახლა მამით კახელი ვარ, რა და ადგილიც ადგილდებარებაც ისებო მიცია, გამყოფილია რა, მაგრამ შუაში მოგიწია. აი ხო, პერანგი ისე ჩავიც ვირი ახატია რა. ამიტომ სადი ყვადრე პოლო, კახის ჩერქვა ჯორო და ახატი. ნუ რა თქმა უნდა კახეთით დავიწყებ ჩვენი ახლობელი არის, სახელსა და გორ შეგნებულად არ ვიტყვი, სკოლის დირექტორია. მე უღლეს მასწავლებელი ყავს რა. და ხრა. ახალი დაწყებული ეს სექტემბერში სწავლა ხო იწყება და მთელი ეს პედაგოგიური საბჭო შეკრებილი ყავს და თავისი მეუღლე მეორე ცვლაში არის და ის სახლშია. და ამ დროს ურეკავს მობილური. დროზე ჩამოს სახლში ენერგოპრო და ნარიან მოსული დენს გვიჭრიანო. და ორ წამიანი პაუზა იყო და კაუში გადაჭრან რომ ვარ სიმდელე იქნება იქნება ვერ დაგინახო. ერთი ერთზე სვავენ კახურათ არის, ერთი ერთზე ლევენ ორი ძმა კაცი რა და პატარა რო შეზარხოშტენ თავშამა ერთყა მიხომ ხელი რომ აბა მე კაცი ვარ, მე ვარ ვირიო, მე ვარ ვირიო. ცხონებული მამა ჩემი რომ მეუნეოდა ხოლმე მამის მინე შულა და დამიჯერაო. რათა რუსმენდიო ჯო განა რას გეუნეოდა იგეს რო არ უსმენდი. აბა რა ვიცხო გითხარი რომ არ უსმენდი, მე რა ვიცი. ჯიჯიკია ხო? ცოტა იმერეცაც მოვეფერები. მოდი. ნაზიკია ეუნეო, ჯიჯიკია $300 მომეცი ყავის დასალევად მივდივარო. რა თუნდა გო მაგდენიო, ყავას. აბა ამ კაფეთ ხო არ წავალ კაფეში? ექსპერტი ვერ უნდა.
Kutaiši ხდება ისევე სიტუაცია ახალ შენებლობა მოდაშია ძალიან თუ ვიმე რამე გააკეთო ყველა აშენებს რაც ხას ააშენონ კაცო ღმერთმას ეკეთებინს ეს ყველა აშენებს შენება იყოს პროექტის თანხმობა მიიღო Kutaiši და ეკითხება ამ შენებელს რომ რამდენი ხარ თუ ბრიგადაში რამდენი მუშაობთ შვიდნიო ბრიგადირიანო ესე იგი ბრიგადირის გარეშე 6 ხარ თო 6 მუშაობთ თო არა ბრიგადირის გარეშე ვაფშე არ მუშაობ ისევ კახეთი იყოს ეკითხებიან მიხო სექსიო ტელეფონითო მოგისინჯამსო სექს ტელეფონით არ არაკი წერილობითო არაკი წე კარგია ეგ ახლა ისე მოხდა რომ იმერული ჰანგები ავაჟღერეთ თან არაერთი და პარიტეტი რომ დავიცვათ მოდი ახლა კახურზე გადავიდეთ და მოვიხმობ აქვე ჩვენ შოუში ჩვენს მეგობრებს ანსამბლ მძლევარს და მათთან ერთად ერთი ლამაზი კახური სიმღერა დავაგუგუნოთ. აბა გადავინოთ მუსიკა. არალალო ვარისალალო ბანნებო Angelos o calebo Aramani Aramani O tig verze da gichoravze da Dagi khurav samparda vasai ge kharoda. Aralalo da varislalo tashi tashi. Aralalo varislalo banebo gogo evo kalebo. Aralalo kersana khavad mosul var. Aralalo kersana khavad mosul var pasak me aram koria. Aralalo da gadmoi da kulavo. Salalo banebo Aralali Aralalo Георги, ისევ შენთან განმოვდივარ სიტყვაში ბატონო. მოკლედ ქუთაისში სამშობიაროსთან ხდება სიტუაცია, რომ და ჩვენთან ხო ასე ვიცით, ანუ ახალი წელი სანამოა უკვე ნასვამი ვართ. რა თქმა უნდა. ო, სანამ დაიბადება. შესავალ ნაწილი დიდი მნიშვნელობა აქვს. დიდი მნიშვნელობა აქვს. სანამ დაიბადება ბავში გოგო ბიჭი რა მნიშვნელობა, მანამ უკვე ნასვამი ვართ და ეგეთი მსგავსი ეგეთი ამბავია, რომ ელოდებიან, რომ უნდა დაიბადოს ახალშობილი და არი ქვემოც მამიდის უბედური ესე იგი საშა აი ყველა აბა განსხვავებული და რქის რქის რკა და აბა ყანწი და აბა მიტი და აბა მიტი და მერწყურალია ყველა ყველა მწვალია ქვემოთ ვინც კი აღნიშნავს ერთ-ერთი ოჯახს წარმოადგენ ელოდება და გადმოიხედა ახლა მე და მიქი და ალო ბიჭია ბიჭი იძახის თურმე და რა შეინტერესება არ ესმით არაფერი იმათი უკვე ბიჭისა, გოგოცა, ტყუპები, ყველაფერია უკვე დროელა. კაი გაატარეს ახადა ისე და მოწმობა არის შესავსები ის ხალი ყვირის იქიდან და რა ჩავწეროთ სახელიო ხო და აა კაცო მიდის აბა გაგევარდიო და ნაძიყოთ არ არცებს იმას არ ამიხმას. ჯუ რა ჩავწერო მოწმობაში სახელი რა ჩავწერო ყვირის ეს ხალი არ აქცევს ყურადღებას ახ მეტი არ შეული ამ ქასახე ისედაც დაღლილია ხალ მიღებული ყავს სამშობია სახელი რა ჩავწერო სახელიო ეს ხალი ძანერიულა და ვიღაცა მერთმა აქედან მოკლედ მოტვინა რაღაცა და იაშათი ჩაწერე კაცო იაშათიო და გამოუტანეს მოწმობა და იაშათი ჟღენტი იმან უთრა იაშათი ჩაწერო და იაშათი ჩაწერე პიზაპინა ჩვენი მეგობრის მამა ვიცი ჩვენი მეგობრო რა ხავთ
რაღაცა და წამალთ მაგათთან და მოიღედელი ჯაბოჭი ის წამოს რავი რო თენგობიძე რაღაცა გულის გულის წამა რა ვაიქნება გლახა მომეც 1 2 წამა რა ვაიქნება გლახა ვის ის წამა გლახა რა ვაიქნება ეხლა შემო გიორგი მინდა ხო ჩემ ძმებს მერავ სამყურაშვილს და ხვიჩა მაღლაკელიძეს ორ იმერელ კაცს შემო ბატონო რომ აი ამ ჩვენი ერთიანობის დასტურად ლამაზი კახური ჰანგები ააჟღერონ ორ ინსტრუმენტზე მერამმა სალამურზე და ხვიჩამ თავისთავად ხადია გიტარაზე მეგონი ლამაზი რამ გამოვა აბა ორი იმერელი კახები ესპანური გიტარით და სალამურზე მეგონა მე და გამოვხდი მაგაზე ამავე მეც მინდა მოგიყვეთ ჩემი სპეციალობიდან ანუ ეთნომუსიკოლოგიიდან ფოლკლორისტიკიდან დიდებული ადამიანი აი ნამდვილი კორიფე თავისი საქმის ლოტბარი ჩინებული არაერთი წინვალე სიმღერის მწოდნე და მართლაც აი თაობები რომ გაზარდა ესეთი კაცი ბატონი ანდრო სიმაშვილი ბიზა ყავდა მას შესანიშნავი მომღერალი აბრია სიმაშვილი აბრია და ეს აბრია საინტერესო კაცი იყო ერთი წინვალე ხმა ქონდა კახეთზე იყო უზომოდ შეყვარებული და აი გაცილებული არ იყო კახეთს. კახური სიმღერის გარდა არაფერს უსმენდა. და ერთიო რა სიმღერით მოიხიბლაო ბატონი ადროღებოდა ფანტასტიკურად დიდი სიყვარული თავის ბიძაზე. და მაშინვე რო გულში ჩაუვარდა ეს იყო სიმღერა ჟუჟუნა წვიმაო. მაგრამ ეს ჟუჟუნა წვიმა თავისებურად მოირგო და გააკახურაო. ჟუჟუნა წვიმა. ჟუჟუნა წვიმა. მეოთხარი როგორ? როგორ და ესეო? პატარა წვიმა მოვიდა დიდი მინდორი დანამა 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 დიდი მინდორი დანამა აი მოატახურა ეს ალა გული ხანგი ორი ისوانه ჯობეს მოგეკახელე არა მაგარი. ეხლა ჩემო კახელებო, გეგე. დიახ. ჩვენი ძმამინდა გავიხსენო პასტუხიჩი. ძალიან დიდი კაცი, დიდი კოლონიის. ელაველი მაგის სული ცხონდეს და ერთხელაც ძალიან ტკბილმა ქალბატონმა მედიკო მეზრიშვილმა გააგზავნა მაშინ მილიციის უფროსი და ქალაქ შესასვლელში გადიბალღო. ნანა ხატის კაცი მოდის და დახვდიო. ხოდა ეს წამოვიდა რა ეს ხადის კაცი რაღაც დაავიწყდა რა და პატრიალებს სატრიზო რაღაც ეკლესიასთან ახლოს არის და მივიდა რა ხადის კაცსა და გამარჯობა ხალბატონო უკაცრად აჩის ხატი თქვენ ახლა აჩის ხატი თქვენ ახლა იმერლებმა ახური ჰანგი შვენივრად ააჟღერეს ეს მოვისვენეთ და ნახეთ ერთად მაგრამ
ბატონი გეგეს მიერ შექმნილი ერთი ბწკინვალე სიმღერა. მინდა გავიხსენო და ეს არის ნიმუში იმისა, თელავილმა კაცმა, კახელმა კაცმა იმერულ სილში რა ლამაზი სიმღერა მოიგონა და გვაჩუქა ყველას და მოდი შემოგეგი აგერ ყავხარ შენ, აგერ არის მერაბი და ხვიჭა და შევასრულოთ ეს სიმღერა. აბაქო, აბაქო. უშენოდ გამიზაფხულდა იებს იებს მარტოდიან გზა რისთვის მეძებდი რა გსურდა ამჟამე კარგე უშენო უშენოდ მომინახულე მამა დავითის მართა გავყვები ნაცნობები ლიკე ზე გავსორე მათავა უშენოდ მომინახულე მამა დავითის მართა გავყვები ნაცნობები ლიკე ზე თაში თაში გავყვები ჭიუხებს მისლად ჩამოვალ ბარს გარდი დაძიტუნებას მიუშვი მომაკვლევი ნებსათა უშენოდ უშენოდ მოვინახულე მამა დავითის მართა გავყვები ნაცნობები ლიკე ზე გავსორე მათავა უშენოდ მომინახულე მამა დავითის მთას გავყვები ნაცნობები ზე გავსორე მათავა ზე ბრავო! ბრავო! აი როგორი შედევრი შექმნა. აჩამოდი შემდეგ. იგიგია დგას სასაფლაოზე ჯვარი აქაურობას და რატო მოგდი? ბიჭო, რატო მოგდი? რატო დამღუპედა? რატო დამანელე, ბიჭო? ამეერეს მაგაცნო შე რა აია ბიჭო ამეიგდე გული ვის საფლავზე ტირი ხარ ჩემი ცოლის პირველი ქმარია რა მიიქნა მაგას მეტყვი გავიგეთ ახლა აკლე ჭიჭიკია ჩოვარდა ფეხები შალიკოს და ხერწება მიშველე ო შალიკია სამსახური უნდა მიშოვო თორა და მისტენ ბოუშებიო შიმშილით ხოიც 14 ბოუში მყავსეთ რისიკე დევაიც ხო მოკლებ ახეთი დავამთავრებ ისევ ნელ-ნელა იხო ურეკავს შაქროს და რა საკეთებო და საჭმელ საუჭამო და რა საჭამო და სატელეფონო სასაუბრო არ არის მოკლედ დილარი უთენია რა და შაქროს მიადგა უბნის ინსპექტორი კაცო და ახლა უბნის ინსპექტორი ამბავი იყო ფორმით რომ დაინახა კაცო და შეცბა მომშვიდობაო იკითხა და ამოიღო განცხადება და შენზე საჩევარია შემოსული გუშინ მიტოი თვინ ვირი გიწოდებიაო მე რომელმა იჩივლაო არგია დიდბაზო მეგობრებო აი ეს გახდა ჩვენი მცირე იუმორისტული ექსკურსია ჩვენ სტუმრებთან ერთად საქართველოს ორ ულამაზეს კუთხეში იმერეთსა და კახეთში ასეთი ექსკურსიები ჩვენ შოუში კლავას გაგრძელდება, რადგან უმთავრესი მიზანი ჩვენთვისაც და დარწმუნებული ვარ თქვენთვისაც არის ის, რასაც ასე ლამაზად ბრძანებს თავის ცნობილ ლექსში დიდი ქართველი პოეტი ბატონი მურმან ლებანიძე. მიყვარს მტკვარი, მიყვარს ქსანი, ტეხური და ენგური, მიყვარს ლილე, მიყვარს ლალე, მიყვარს ჩელა მეგრული, მაგრამ ყველას მირჩევნია ერთ დიდ მუშტად შეკრული, რა თქმა უნდა, საქართველო. ვიყოთ მისი ერთგული. ზოგანი რმების ჯოგია ზოგან არ ძივნი ქრიან
არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია ერი ბურადი ბულადი სტუმარს ის კაცად ვლია არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია ერი ბურადი ბულადი სტუმარს ის კაცად ვლია არის ასეთი ქვეყანა მას საქართველო ქვია მას საქართველო ქვია ეს ამის განსხვავებით ვიფასო მეგობრებო და ყოველივე საუკეთესოდ გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე